გამარჯობა, მე ვარ დღეს ერთ-ერთი რეჟიმის ტყვის დანი მაღრაძის და მინდა წაგიკითხოთ მისი წერილი. ძვირფასო თანამებრძოლებო, იმედი მაქვს კარგად ხართ. საქართველო ყოველთვის იდგა გამოწვევების წინაშე. დღეს ჩვენ გვაქვს ამის პასუხისმგებლობა, რომ ეს დაბრკოლებები გადავლახოთ ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. მომავალი ჩვენია და თავისუფლებისკენ სავალ გზაზე ვერავინ გაგვაჩერებს. საქართველო რუსეთს არასდროს დაემონება. ეს ქვეყანა ჩვენია და არა რუსეთის მონების. სანამ ცოცხლები ვართ, მათ ეს ნევი არ ჩაიძირება. თავისუფლება საქართველოს და ყველა თავისუფლებისთვის მებრძოლ ადამიანს. ბედნიერი ვარ, რომ წილად მოხვდა ამ გზის გავლა. არ გავჩერდებით, მომავალი ჩვენია. დანი მაღრაძე. მინდა ვთქვა, რომ ვეთანხმები ამ წერილში არსებულ თითოეულ სიტყვას. ვამაყობ არა მარტო ჩემი იდით, არამედ ყველა მამაცი რეჟიმის ტყვით. ყველა იმ ადამიანით, ვინც უკვე 334 დღეა დაახლოებით, დგას საქართველოს ღირსების დაცვის სადარაჯოზე. დღეს რეჟიმის ტყვია არა მარტო დანი, არამედ ჩემი მეგობრები, აჩი, დავითი, ბატონი ზურაძია. ძალიან მიყვარხართ და მოგიკითხავთ აქედან. საქართველო ტყვეობაშია და სად ხართ თქვენ?